მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის სხვისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობს. ევროპარლამენტარები მას შემდეგ, რაც საქართველოში პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად გამართულ მოლაპარაკებებში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის წარმომადგენელს ქრისტიან დანიელსონს შეხვდნენ, განცხადებას აქვეყნებენ. ისინი ამბობენ, რომ გადაწყვეტის არარსებობის პირობებში საქართველოს დახმარებას შეუწყვეტენ. ევროპარლამენტარების განცხადებით ორივე მმართველი და მთავარი ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დისკუსიაში მონაწილეობდნენ, პასუხისმგებელნი არიან დამდგარი შედეგის გამო და განსაკუთრებული პასუხისმგებლობა მთავრობაში მყოფ პარტიებს ასეკისრება. ევროპარლამენტარები აცხადებენ, რომ მხარს უჭერენ ქრისტიან დანიელსონის მიერ გაწეულ სამუშაოს და სწორ გადაწყვეტილებად აფასებენ მის მიერ სამუშაო დოკუმენტის გასაჯაროებას. მათი თქმით, ეს ხელს უწყობს პროცესის გამჭვირვალობას. ევროპარლამენტარების განცხადებაში საუბარია საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ გამოყოფილი დახმარების შეჩერებასა და პირობითობაზე. მას შემდეგ, რაც საქართველოში მხარეებმა 30 მარტს შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, ევროკავშირის მომლაპარაკებელი ქრისტიან დანიელსონი ბრიუსელში დაბრუნდა. დანიელსონმა მოლაპარაკებების მეორე რაუნდის დასასრულს განაცხადა, რომ ის იზიარებს ქართველი ხალხის იმედგაცრუებას. ფიქრობ, საქართველოს მთავრობა რისკავს იმ კეთილნებას, რომელიც ქვეყნის მიმართ ამერიკის სენატში არსებობს, ამბობს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე ჯორჯ კენტი ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში. ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე კენტი ამბობს, რომ ქართველებმა უნდა გააცნობიერონ, რომ არსებობს ეროვნული პროექტი წარმატებისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა ეცადო შენი პოლიტიკური მოწინააღმდეგის ბოლომდე განადგურებას. პოლიტიკა კომპრომისების ხელოვნებაა, აცხადებს სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე. უკრაინის გენშტაბის უფროსი მოსკოვს ბრალსდებს, რომ ის უკრაინის საზღვარზე სამხედროების მასშტაბურ მობილიზაციას ახორციელებს. რუსლან ხომჩაკი ამასთან აცხადებს, რომ რუსეთის მიერ მხარდაჭერილი სეპარატისტები განაგრძობენ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევას აღმოსავლეთ უკრაინაში. მობილიზაცია მიმდინარეობს სტრატეგიული წვრთნების მზადების ნიღბის ქვეშ. განუცხადა მან ამერიკის ხმის უკრაინულ რედაქციას და დასძინა, რომ ოკუპირებულ დონბასში საბრძოლო ბრიგადის, პოლკების და მომზადების დანაყოფების დამატებით ათასობის ჯარისკაცი იქნა განთავსებული, რომლებიც ადგილზე რუსეთის ჯარს ეხმარებიან. რუსეთის მხარე კი ბრალს უკრაინას დებს და მოუწოდებს კიევს ჩაერთოს პირდაპირ დიალოგში სეპარატისტ ძალებთან. ამ დრომდე უკრაინის აღმოსავლეთში კონფლიქტს 13,000 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის მონაცემებით, COVID-19-ის გართულებებით გასულ წელს დაახლოებით 378,000 ამერიკელი გარდაიცვალა. შემაშფოთებლად მაღალი მონაცემების მიუხედავად, ახალი დაავადება სიკვდილობის მონაცემებში მხოლოდ მესამე ადგილს იკავებს. ცენტრის დირექტორის როშელ ვალენსკის თქმით, ამერიკაში ყველაზე მეტი ადამიანი გულსის ძაღლთა დაავადებებით გარდაიცვალა. ფატალობის მონაცემებით მეორე ადგილზე კიბოა. COVID-19-ით გარდაცვლილთა რიცხვმა სიკვდილობის საერთო მონაცემი 2019 წელთან შედარებით 16%-ით გაზარდა. სიკვდილობის საერთო მონაცემში ახალი კორონავირუსის გამო დაღუპულთა რაოდენობა 11%-ს შეადგენს. იტალიამ ჯაშუშობის ბრალდებით ორი რუსი დიპლომატი გააძევა და იტალიელი ფლოტის კაპიტანი დააკავა. იტალიის პოლიციის განცხადებით კაპიტანი და რუსეთის საელჩოს ოფიციალური პირი რომში საპარკინგო სივრცეში დააკავეს და მათ ბრალად სერიოზული დანაშაულები ედებათ, რომელიც ჯაშუშობას და სახელმწიფო უსაფრთხოებას უკავშირდება. სააგენტო როიტერის ინფორმაციით, იტალიის პოლიციის წარმომადგენელმა მათ განუცხადა, რომ კაპიტნის სახელი ვოლტერ ბიოტია. დამას ბრალად $5,900 ინფორმაციის გაცვლა ედება. იტალიის ახალი ამბების სააგენტოების მიხედვით, დოკუმენტების ნაწილი, რაც ამოღებული იქნა, ნატოს დოკუმენტებია. იტალიაში განვითარებულ მოვლენებამდე უკანასკნელ თვეებში ჯაშუშობის ბრალდებით რუსი ოფიციალური პირები ბულგარეთმა და ნიდერლანდებმა გააძევეს. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობდა. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.amerikishma.com. ასევე შემოგვიერთეთ ჩვენს Facebook-ის და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მადლობა, რომ გიყურებთ.